მოგვაგზე და კარადაში. ხო არ გადავყაროთ? ჰა. ნაირა რო გამოგატანს ზითებს, მე რე გადავყარე. ნეტა მაგას ვინ ეკითხება? ოი მეგო, მეგონა რომ ფანჯარა დამრჩაღია და გარმორმარა ტრიალებს მეთქი ჩვენ სახლში. ე როგორ დაუცკრიალებია ყველაფერი ჩვენ ძალს. ხო, ვერ ვიდან, აბა უპარია თკობასა და აბა როგორ. უპარია თკობა რატო იყო ვითო? აი ეგ დღესია დილიდანა გოგო. ახალი ცოცხი ხო იცი რომ კარგად აგვის, ხო გაგიგონია? რა ახალი დედა, როდინდელი ცოცხია? ახალია მოსატანი. მე მიგულისხმამა რომ გამოთქმა ეგეთი. გამოთქმა თუ რა არის არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ ახალი ცოცხი არის მოსატანი და გავაგზავნი თედოსა და მოიტანს, ნუ ნერვიულობთ. რას ამობშვილო? ეხლა მაგის დროა. შენ გადი იქეთა თედოსთან, თქვენი საქმეები აკეთეთ. რა დროს ეგ არის? იქითა ოთახი უკვე დალაგებულია. ბოსიკო, ვირიქით, უნდა აგენგრია ის საძინებელი. ჩემ ბიჭს არ ეშლება ანგრევა, დედა ენაცვალოს მაგას. იმიტომაც დაალაგა ნინომა, ხო? იმიტომაც არის ეგეთ კარხასია ზედა. ო, აბა მე აღარც კი მახსოვს ბოლოს როდის დავაწკრიალე ესე აკაურობ. ვიმე გაუხმეს ეგ ცოცხი მიხოს. წადი გინაცვალე მიხედე თედოსა, წად. აი მე მიხედი ლიას ძინავს ეხლა, წეღან ჩუმად გამოვეპარე. ვიმე ა ბიჭისა ვერაფერი ვერ გავიგე კაცო, როცა უნდა ეღვიძოს მაშინას ძინავს და როცა უნდა ეძინოს კიდე მაშინა ღვიძამს რა. ნუ ნერვიულობთ, თედოსა ყველა გრაფიკი დალაგებული აქვს, მაღაზია არ იდარდოთ დედა. მარო ის ძველი ზეწრები როგა ხო არ გადავყარო? ჰა. ნაირა რო ახლებს გამოგატანს, მე მერე გადავყაროთ. რას გადაეკიდეთ ერთი აემ ნაირასა? მაგას ვინ ეკითხება ჩემი მზითებისა? და ქოქოს ტრაილერი თედომა წავიდეს და ორი გზა არ ეყოფა იმდენი რამე მაგ მოსატანი. შვილო, ჩვენ სახლში რო გადავალთ, იქ მაიტანო. აგრათ უნდათ შენი მზითები. დედა, როდის გადაედიხართ? როცა საჭიროა. მამიბეზრა ამ გოგომა. როგორი უშნო თქმა იცი ხოლმე დედა, როგორი უშნო თქმა იცი. გამამზადო საუზმე? მე არა, არა. ყველაფერი გამზადებულია. ადექით ეხლა დააღვიძეთ კაცები და დაუსხედით სუფრასა. აბა, გელოდებით, მიდი. აი მიხო, გაიგვიძე მიხო. ძალიან მომინდა გითხრა. მაგარი. რო არის ყო მაგარი, გადაგიჯი რო ეჩუშტი რა, რა დამეცხრი კოდალასო. იო მაგარი ამბავი უნდა გითხრა ჩვენ ზალზე. აა, რომელზე? ახალზე. ო, ახალზე. აი მე მიხო, ეგეთი ძოლი ჯერ არ აიყოლია მე მგონი თედო. გავედი დილით სახლი უკვე სულ დაწკრიალებული იყო. ცეცხლი არის, აი ნამდვილი ცეცხლი. საუზმეც მომზადებია და იგი სადილით უკვე დადგმული აქვს, ბიჭო. ეი, ო. ო. არა მომწონს მე გამბავი. რა თავითო? ჯო. ჩვენი დასუქება არ უნდა დედა, საახალწოთ არ დაგვაჭრე თავები. თანა ვერ გავირა, ერა და ტრიალებს მან რა, შენ ნაკლებსა ჯვენებს ამზადე. არა მიხო, რა ასაუბ, კაცო, მე კი ვერ ამჯობია, მაგრამ ეხლა იტრიალო ცოტა ხანი, კაცო, მეც დავისვენო ცოტა ხანი, ხო შეიძლება რა? დაიცა დაიცა. შენ ეხლა იმიტომ გამაგვიძე ეგრე რომ საქმე აღარა გაქვს არა? აი, შენ ეგრე სულ გაზარმაცდები და მე არ მაწყობს ეგ ამავი. ეებს ამბობ, ჯო. ნინო დროებითი არის და ეგენი რომ გადავლენ თავიან სახლში, მე აქ არ უნდა ვიყო, ისევე მე არ უნდა ვიტრიალო. თავრო არ დაგეხვე, იტრიალო ამანას. გინავა ხან გაგეკეთო. შენ ჩემნაირი გოგო არც კიდე გესიზმრება. ეიო მე ძავრო არ მასდი ძილსა და იქნება მეზიზრება კიდევაცა. ეე ჩემ ჩუშტებს სადარი ა? კრაუტის ქვეშ არის ეგე? სად იქნება?
რა მოდენაზე გამიქრევია მაგე დავადილი. ეში სამიუ მიორგოგრილდი. კარგი მორჩი ბიჭო შავგოლდი კაცო. მეაგინე შენ ერთი ვერ გავიგე. შენ კი არა ვარ ახლა რომ უცებ მორჩე ეგრე. აშენ ამაგარი რა დილა ადრიანაზე. აი ამ თაფლობით ისა. ერერი ზوار გამოსული. ერერიზე. აა მუტორუკო ერან. ხო არ მიგისუს და მოხლები, ა? ვერ მიდი ბურღვა როგორც აჯიროა. ყველაფერი კარგად თამაკ. ნუ ინერვიულობ შენა. აიღედე ბიჭო ახლა შენა. შენა სახში, გამიგე შენა. ეგე ტუმბუჩკაზე 1-2 გული ტაბლეტი უნდა გქონდეს. თან რაღაცა ეგე ფერის არ მომწოი შენი. ნენაუდი რა. ეგე მაგ ლაპარაკი შენ გერჩი უნდა ეგე ისკრაუტი ნორმალურად გეგეკეთებინა. ხაფანგი ვითურვა. დავწექი თუ არა ჩავარდა. ეგ რაოტი? ხო. კარზია გათვლილი. შევირო შენა. გაუტეხე ბალხსა, ჩემე თერა საკარაოტი, ჰა? რა გაუტეხე ბიჭო, დავწექი თუ არა ჩავარდა მეთქი. ჩავარანა ეგ დრელე ხო გაქვს? დავაშურუპებ და ეგ იქნება რა. დაშურუპებულ გრაოჩი შენი სიმამრი ფირუზა ჩაატვინე. ჩემ მარგე გარეკუთნი, ჩემ დედოფალასა. თუ არა და წახვალ და უყიდი ბალხსა კრაოტსა. ჩავინგრია ახა. ეგე რო გათხოვდება, კაი საძილე სპალნა ჩემზე იყო. ვოლა ეგრე. არა ბიჭო, ახლა შენ დაგანგრეინი ფავეჩსა. უღურეთი ამასა. გახდება ახა, ა? რა არის რამე მაინც მიგეხატებიდათ ნორმალური საჭმელი? ნუ იყურებ ეგრე. ვის ვაგინო ეხება? მე გააჩუმე რაცო ენ ნინო კანსატა. აი აი აი. აი სარი ჯანსაღი საუზმე. იქნება და მე არა ჯანსანი მინდა, ჰა? ან თაფლი იყო სუფრაზე, ან ყველი იყო სუფრაზე. თაფლი, ყველი და აეგეთები ძვირია. ამიტომ იქნება კვირაში ერთხელა დედი. ბიჭო, უთხარ რა მე? შენ ცოლი არ არის? მე რა, კაცო. ნუ შენი არის სუნი აქ, რავი, აბა თან ციციბურა კარგა ხანი არ გვიჭამნია და. იყო. დაგიმონა უკვე? ძალიანაც კარგია. კარაკ ჩააგდებ შიგა და ჩალღებანა უფრო გემრიელი. თეოდორე. იყო ხალო. კარაკი არ ასჭირდება. საკმარისი ზეთი აქვს შიგა. აი დედა, უა. ამიერიდან ჯანსაღი საკვებით უნდა ვიკვებოთ და პრეტენზიები არ მიიღება. წავალ მე გარეთ გავარ თორე, იმოდენი ახალი გინებები მომდის თავში, აი კარგად მოვაფქვი, აი. მოიბრალებ თავსა. ხო, ჩემი წილი აი მაიაჭამე, თაგე ცეროზი ფერი როა ქსახეზე. მოიდა სახში მეორე ეთერა თქვენი, აჰა. რა ურა თქვა? არიც, ვერ გავიგე. ეთერა ორი მოვიდა ოჯახშიო. ხო? ხო. არა და ბიჭო. შენი ერია. თუნდაც გადავიღებ კიდე. აი, კარგი ბიჭო, გადაიმსები. ადე ახლა წადი ტრეილერს მიხედი, აი ეგრე რო გიგდია. რამე შეკვეთა აიღე და ოჯახს რამე შამა ამადე იცოდე. ჩემი ადვოკატობის იმედზე აი გნურავი ნუ იქნება. წავედი ხო? კარგად იყავით. მიდი. სიყვარულო. ჰა. სადილად კარგ ტყუილ სუპს და გახვედრებ. ცოტა ბრინჯითა. ჩემ ბეჭე ჩემს აი აჰა. ბუ აი მე როგორ დაიღალე.
მე. გოგი. გოგი. აბა თუ მოვა ეხლა. გოგი. მოხვედი კაცო. როგორ ახარ? გული მაქვს ცოტა აჩქარებული. მართლა? რათა? აბა უყურე. ნარი ვარ შეჭემისა, როგორ ნავიყო? ძალიან ხოშიანა თავარ, შენ ვაჭამდე ტყვისა. რა ხდება? რა გინდა? რა ვიცი? ათას საქმეს ვაგვარებ. აქაო. იქაო. ტურისტებიო, ესტომატოლოგიაო. აჰა. დამიჯერე და გაიხსენე ძველი პროფესია. როგორ არის საქმე? პაციენტები ყავს? ყავს. მაგრამ ყავს. სასწრები. ჯერ არ ის უჩივლია? მიჩივლებ და ადვოკატი ძალი აქ არა მყავს. შენს გაიგებდი ალბათა. აი, შენიერი გოგო მაიყვანა ეხლა თედომა როგორც იქნა. აი, შენ თუ მოგწონს, რაღაცა ვერ უნდა იყოს საქმე კარგად. შენ რა, არ მოგწონს შენი ძალი? მე რა ვიცი კაცო, შენ რას ფიქრობ? მე რასაც უყურებ. მე იგეთი ბეჯითი და იგეთი ყოჩაღა რომა ანა აგვაშენებს, ან კიდევა დაგვაქცევს. თუ აგვაშენებს, უკეთეს იქნება. შენ პირ შაქარი? შაქარი არ მიხსენო. მაგან მოკლა მაგის ძეძას ვატილე. ოი მე, შენა იცი, რამდენ შაქარს იყრის ჩვენი ძალი ნინო. ხუთ კოვსა. აი წუწი ყופיლა იგი შენსავით. შენ აკა, ჩემი ნერვების მოსაშლელად მოხვედი? ხალო, შენად ვამიზახე, მე სად მოვედი? ყველა უკან მიბრუნებაზე თავიდან მიწევს ჩემი ცოდების მოყოლა. ისე კი არ მიშვები შიგნით. მოდი რა თავი დამანებე რა, ნუ გამიწარაგე საქმე. ვა! მე როგორიც სიყავი აკა, იქა კიდე უარესი ხარ შენ. ძღას რისთვინ ადუღებ ნინო გენაცალე? ძღას არ ვადუღებ, მარო სუპია ეგა. ცოტა ბრინჯი აქვს და კიდე უფრო ცოტა კარტოფილი ძირზე. ხო და ეხლა აი მწვანილსაც მოვაჭრი და გამზადებული იქნება დაიცა. ხორცის გარეშე? ხო გაგიჟდებიან ჩვენი კაცები, ხო? ხორცი ძვირია. დავიცა, მე ვერ ვეტყვი მიხოი რა გვაქვს ადილად და არა უშავრა, მე ვეტყვი. ცოტა რო გახდეს ძალიან კაი იქნება. ე, ვინა? ჩემი ხმარი? ძმაცა. არ ვიცი, გენეცოლი, არ ვიცი ახლა. კაცმა თუ ხორცი არ აჭამა, ეგრე გასტანჯავს უთი სოფელი. რა კარგი ადუღებული წყლისუნია. ყავა ხო არ დაგველია ბარემა? ჰა? ხო, ყავა კარგი აზრია, მე მომამზადებ. უშაქრო გიყვართ არა, დედი? უშაქრო კარგია ახლა ჯამრთელობისთვისაც და ოჯახისთვისაც. დაიცა. მე შაქრიას დავლებ. გემრიელი არის ორგანიზმისთვის და ორი კოზი კიდე არ დააქცევს ოჯახს. მესმის მარო, ერთბაშად გადაჩევა ახლა ეგ რთულია. ამიტომ დღეში ნახევარი კოვზი უნდა მოაკლო და ეგრე ადვილად გადაეჩვევი შაქარსა. მერე მონატრებულზე სტუმრათა ერთბაშად ჩაი პირქავეთ რამდენი შაქარიც გინდათ. ხო, ეს შაქარი ხანდახან არაფერს არ გიზამთ. ნინო გინდასვალე, შეცა უშაქროთასვა? ხო, აბა, ოჯახი ხრამია. მე გარე თავარ ხელგაშლილი თორე ჩემ ოჯახს ეგრე სჭირდება. უი, მე გინდასვალე შენა. ვიტი რა გიხმეწები. ერთი ოზი, ჩემ ჩოტკზე ჩაიყარე. მე ვიხდი. არა, არა, პრინციპის საკითხია, დედი. გინა ცვალე შვილო შენა. გინა ცვალოს დედამა. ყოჩა.
მაიმუნო ვირიშულო შენა. აი თქო, არ გაიხჭო შენჭემიზე შენა. არა ხცხვენია. ჩამასი ცხვილი აკაცო. დაგინდა. არა, ჩამასი ცხვილი არ არის, მაგრამ მარტო ჩამა ო, სიცხვილია. მარავქნა. სარიელი გრეჩი ხომ იყო ფამ ხელა კაც. რა იყო ჩაღი პიონერი ვიტკი გამორძლამდი და. გააკიდე. თუ არა მაქო ნინო არ გაგვიგო თორე დაგხოცამ სორთავი. გააკოჟავს რა. აჰა დაიჭი. უკრომზია კაფეში ვიყიდეთ 16 წალი ეგ ერთი ორი კიდია. გეაშო შეშუბეძალო ბანდობა რამ შეგაჭამავდენი ჰა. შე გაგიმართლა თორე 1-5 წუთი რო დაგეგვიანა ფშიერი დაირჩებული. კარგი შო კატოფილიანი არა? ო კარგი ბატხობს. მე მგონი უკვე როგალი პროგრამირად თამზადებენ. ეგრია. კარგი არა ნა. კიდე ეს კიდე მე მიირთვით კაცო მიირთვით მზად არის უკვე და კაცებს არ ველოდებით გავაფრთხილე მე მაგათ როდის იქნებოდა სადილი ეხლა თავი ან თავებს დააბრალონ შიურებს ასტოები გოგო მე რასამობა იმას რო შეჭამენ მაშინვე დაცხებიან შიურებს არავტოვებ მარო რომოვლენ გაიცხელებენ და შეშჭამენ. აჰა, ისეც ესე. ერთი დაურეკო მე ისო. შენ დაურეკე, შენ თედოსა, შვილო მიდი. კარგი, თქვენი ხათრითა დედა. აბა თუ გამაგონო. გამითიშა. ესა ნახე. აი მასაც რომ მოვესწარი რა. მოიცა? აჰ, მოიცადე. მესიჯი მომივიდა. შეკვეთას ვიღებ სიხარულ. უი მე გინაცვალოს დედა. რა ყურადღებიანი ბიჭი მყავს. აი მიხოსავით კი არ არის პასუხიც არის კადრა. მიირთვით რა დედა. აი ეს არის ჯანსაღი კვება. გინაცვალე შენ ვიმე. ეს რა გემრიელი გაგიკეთებია ნინო. დაფნის ფოთოლით როგორ უხდება? მაინც თავის გემოზე რომ მიყავს, თანაც სახსრებისთვისაც კარგია მიერთვით. ნინო. მეორე თავი კერძი რა გამზადე? ორი თავი კერძი შაბათობით იქნება. სამი კიდე კვირაობით. ამას ზედ ბონუსად კვირაობით ექნება კამპოტი. ხო გაქვთ კამპოტები? არა თუ არა გაქვთ, მე მომხარშავ ახლა, არ არის პრობლემა. რამდენი ხილი შემოვიდა ჩვენ სეზონში. მარო შვილო. ომიანობის დროსა იცი რა დღეში იყო ხალხი? აა ესეც ენატრებოდათ. თანაცა შვილო იზიწონეთ რომ გეგიქცა? გო. და ცოტა ისე გამოჯამრთელდები, განაცუდია ეს არომა. ო. მიყოს როგორით მოვწონვარ იმ წონას ვინარჩუნებ და არაფერი წონა არ გემექცა რა. არ მოგეწონაა ჩემი მომზადებული. ძალიან, ძალიან მე მეწონა, აბა. არა, მართლა. მართლა, ხო? და ხო არ ვიცი ყვებ ახლა. იუ თედო. პეპერაში კუნწები აქვია და ყარო, ხალები შეამჩნიო, ამაი კიდე ჯიბეში ჩავიდე. ენა დაეყარო თორე მე ბოლომდე ვჭამდა ხელებ კიდე შარვალზე ვიტმე აი მალადი რა ხდება ბიჭო აღარ გაჭმევე ეს ახში თუ რა ამბავია შენ ეხლა კიდე აყენი თორე მე ვიცი უბრალოდ кай ამილი გამოიდა აქ რაცაო და კარგია ეხლა შუტა ეზე რომ მიირთმევ რა ჯობია მაგას ე როგორ გამაიძვრენ ხოლმე თავსა
სორეი ეუბნება, სორეი. პიკნიკზე წასვლა გადავწყვიტეთ და დაგვეც არა და აქ ვეგავშალეთ. ო! ო, აი ეს უფრო გამს სიმართლესა. მაგრამ მაიც არ ამჯერა. ო! არა გიგადა ჩემფე ხურა უკვე. ო, შენა და მე თუ არ გითხარი სხვა ვინ გეტყვის. კაი წუწურაკი გოგო ჩანს ეგ შენ ინინო. ო! ვერა ხედა მამხელა ტრაქტორით გასცა ფირუზას ამ შიერ დაატარებდა ბიჯო. ახალი მოწვეული ძროხას ავითქონა თვალები გადმოყრები საწყალსა. იმიტომ არ შეიძლება ეგრე ადვილად თავი ერთადერთ შვილსა. ანა კიდე იბოვა ისეთი ხალი, ვინც აი საჭმელები კეთება იცის. ჩემი ფეხები იცის ნაირამ საჭმელები გაკეთება. ნე. გამხედკა ბიჯო, ხახვიანი მაკარონით მინამ ჩემთან ეგდო და სანამ მე თერა გააგდებ. ეუ ბიჯო, ხახვიან მაკარონსა რაჯობია ბიჯო. რამდენი ხანი აღარ მიჭამია მაგიდე დავატი. ნანულასაც აღარ გაუკეთებია. უნდა დაუზაკაზო ერთი რა. მეგრე ხენი ხო? ნეტა მაკარონი თუ გააქვს ახში. ისე ჩავირბენ ახლა, ჟმოტიზაურას მაღაზიაში. ვიყიდი იქა. მაგასა ფასდაკლებით აქ ხოლმე ასაწონი მაკარონი მაგარია ძალიან. წავიდა ოცნებებში ესა ახლა. ო, მოდი ახლა საქმე დაუბრუნდეთ. რა იყოთ? შაქს ვან გრეჩი ხაზე და სუბზე ნინომა. შენა კიდე გეუნები გიმეორებ და აყენ ერთი ადგილი და გირჩევნია ნეკნები მაიშიშო. შენ წლილო შაგდგება ხოლმეცები დროს. მიიღებს ბიჯო. შენ არ იყავი ისიდეთ რომ უხლებში შაუვარდი და საჩვენებელი გამოსვლა იყო რო ამბობდი. ეხლა მე აი მე არ ვიცი და მაიცა. აა მოიცადეთ კაცო. ქია ადვიჯებო. წამო ეხლა ჩემთან წაგიყვანთ. კაი, პურმალი უნდა გაჭამოთ ძმაო. მოდი არ მინა ეს იაჯავსანდალი რა ჯავ სანდალი ბიჯო ნანულამა ანგელოზივით კარტოფილი შეწვა ხახში ბიჯო ჯო დავსკდით პერაშკები ჭამჭი და ეხლა უნდა გვეუბნებოდე მაგაი კაცო მე ვერ არის ესა ხო იცი თქვენ რო ახანდეთ ამეძახებინა თქვენ დილა კარტოფილზე რა კარტოფილი გეყოფოთ თქვენა 6-6 წისალი რომ მიაყუდეთ პერაშკი მე რედა გიძახეთ ხობიდან გიყურებდით გიყურებდი ხობიდან ბაშ შენი ძუძურაკი ხა გაჩედი სამაგი როთა ალალი ვარ. ო, ო, ვიცოდი რომ არ წამოხვიდოდით და ნახე როგორი არაკი მოგიტანეთ. როგორი ჯაჭვი აქვს. ამირალ მიაბავკლდეზე მაგიდე და აი რა ნახია კაკება. აი რა ნახია. ამი დაგეწყა ხა რო გაგვიფიროზავე საქმე. მიიო, დახლი ჩემი საყოლებლათა. დიდი მაგიდე მოგეხმარ. ეცუცურაკო შენა. აი და უბა. აა რა არის ვიგე ზარისა. კარგია. ო როი, კარგი იქნება, რა იქნება. კარგია. მაი და მოკლედ, ყველანაირი ცომეული. ნუ ეს მავნე პროდუქტები, ხორცი, შაქრიანები ამოღებული იქნება კვების რაციონიდან. რაც შეეხება დასალევს, ალკოჰოლური და მეტად შაქრიანი შესაბამისად ამოვარდება ხმარებიდან. ნინო, შვილო, პირდაპირ სოფირო დაგვახალო, ეგრე უფრო ადვილად არ მოგვიშორებ. კარგი ხუმრობა, მარო. გავაგრძელო. ერთი. ამიერიდანა, აქ სხვანაირი რეჟიმი იქნება. კაცები, ვალდებულები იქნებიან ჩვენთან ერთად გამოიკვებონ დიეტურად. აღარ დალევენ. და რაც თავარია, ყოველ დილით ყველა ერთად დავიწყებთ გამამხნევებელ ვარჯიშებს. აი ეს. მიცა შვილო, თქვენცა. აგი ერთმა ადამიანმა ინგლისში ცხიმიანებზე უარი თქვა, ყოველ დღე ვარჯიშობდა და 120 წელი იცოცხლა. არ გინდა თქვენცა ეგრე? რა მნიშვნელობა აქვს ნინო გინე ცვალე? ჭამით მოუკვდები თუ ვარჯიშით? არაფერიც არ მოხდება. მე თუ დამიჯერებთ. რა ვიცი, ქენეცვლი, რა ვიცი. რა, ეხლა არ მეთანხმებით? არა, იმ ნაწილში გეთანხმები სასველი რო არ უნდა დალიონ კაცებმა, მაგრამ აი, რო არ უნდა ჭამონ მაგაში არა. რა კეიფისა და რეალის ხმა ისმის. მელანდება. დაიჯერო ეგეთი უშიერი ვა? არ გელანდება. აგე, კოლას როხ-როხა ხმა ისმის, მთრალია ალბათ.
სახლის კარი აერია და ჩვენ ეზოშია. აი მე, ერთი გაუვარდე გავენთო, მაგაი რა სუზამ. მარო გენაცვალე, რამე მძიმე ნირთი არი ხმარო. აი ეგეთია როცა მშიერია დაუნდობელი. მეც ეგეთი ვიყავი. მე. ქვენა ახლაც კარგ ფორმაში ხართ დედა. მადლობა გინაცა, რაღაცა ვარჯიშიო. ხო, და თუ დამიჯერებთ, მადლობელი იქნებით. მე ახლავე მადლობელი ვარ გინაცა, ოღონდა ჭოკით ტუნვასა და ტურნიკზე ტრიალს ნუ დამაწყებით. ბიჯუ, რა დაგემართა თქვენთან კაცო? მაიხედი აბა დამიგდე ყური. აბა ამყი. ხუდი გვერდზე დაგიურო. დაი, ვირი ხმა გამშობელი ძაღლს ამას აკაცო. აა დავდიოდი ბიჯუ რა. სადადიოდი შენა ვერ გავიგე და ვინ გასავლიდა? თედო მაიხედი, შენ ვაიძაშა მას. ხო, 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 მამა. ხუდი გვერდზე დაგიურო. ეთო ვისთან ამქეიფო, უკან ზოღაც ამიძლია რა. რა არის განჭაგონა იქნება? ო! რა სამო? ამი თანასუფრა გაშლილია ნივი კაპოტზე. ჩვენა კიდე სიმღერა არ გამოვდი. ქართველობაა ესა? აბსურდ გიორგი. ვიგი? რავი რომელიმე? ვიგი ეს? კოლაო, მაიტა. ნუ მია ჩმაცვამ რაღაცა რა. ახლა შენ თქვი ბანი. ო. ო და მე და მიხო კიდე გამოგვივა რაღაცა, აბა მოდი. გაიჭა ყურადებით ა? დაწავა. ჩაო ხედიო. დაი ძო პერა. პერაში გაიواردა როგორ ჯამალა. აბა ორი. დაცე. ხუდი გორცე დაგიხურავს. ხუდი გორცე დაგიხურავს სამბარდავა საიგე ხარო. არომოლის მაროდი. რამარო მიჯოს ხა ტექსტია. ეი. მე ჩარავსკი რომ გალობლება მამაი არის მეთქი. ისეთი ტკბილ ხმოვანება შემოდიოდა სახლში. ნა, მოგეწონა? მაი? ე, ხოლმე უბრალოდ გამოგვივა მეთქი. ხოლა, რა გინდა შენ, ბიჭო? შენ უნდა დამინგრიო ეს ნაფერები, ნაწოლები, ოჯახი? აი მამალი. რა გინდა, რას გადავაგინე, ბიჭო, რატო თავს არ დაგვანებები? ან ჩემზმას რას ერთი? ისე ხო რას ამობ, ცოტას ამობ. შენ უნდა გაალოთ, მაგრამ მაინც ბოლომდე. აი მარო, არა ვწენია, აკაცო. დედმამი შვილები ვითარავართ. რა ზოლო, შენი ძოლიძმა ამაკლია რა გინდა? ერთი კაცსა პატივი რა? ო. დავედი კაცო, მაკარონი ჩამყვაგურში შემწვარი ხავში. მოაბრაწინებ ჩემ ნანულასა და დაუჯდები ტელევიზორთან. მოდი შეალბატონო მე მერიზე. ნი. დემო, დემო, შემეყარენით სასი. მიდი, მიდი. მიდი. ჩემი ძაღლი კაცო. ენიცა. აა, პრობლემა. მოდენას ვიტანო. მიდი, მიდი, მიდი თქვენ. კაპოტის ლოთებო თქვენა. მიდი. ეი. მიდი, ლოთები ისინი. მიდი გაიარე, აგი, აგარე, ხარასია როგიდან. რაღაცა ხუდებით ერთმანეთ. ეი, შედით მიდი დროზე. შედით. ლოთები ესენი, ლოთები. ეს კარგი, ო, ვიცი, რაც არის, მაგრამ შენა ბიჭო, შენა, ეგრე უნდა სწყრებოდე. ორი დღის მოყვანილი ყავცოლი და გარეთა ქეიფობს ბიჭი, ნივის კაპოტაზე. რაო? სადაო? ეი, გარეთა ქეიფობდე ნივის კაპოტაზე. არაქსე და პერეშკს. აი მე ხალხო, გარეთ кейფი რაღა. სახლში საჭმელი არ აქვს. ნუ ეხლა რაც არა გვაქვს, არ გვაქვს. რა თანამო ბოლომდე ერთი ასი დედრო. არა გვაქვს, დიახაც არა გვაქვს. აბა ეგა ეღარა საჭმელი იყო. ეგა.
აღარც საჭმელი გვაქვს. არც ასმელი გვაქვს და აღარც თავისუფლება. რაო? შენ ნამუსი გაქვს? დედი, დილიდან სახლი დავალაგე. საჭმელი გამომზადე და ამას ეხლა მოუნდა თავისუფლება. ბიჭო, თავისუფლება თუ გინდოდა, კალთები რა შემო მაბღოთე, ცოლად გამომწევიო. ვერ ვიჭექ იჩემთვის სახლში. ო, ნაი რა. ერთხი გაჩ. შენა გამოდი. გამოდი. აჰა. გადი იქ თათახში. ო. გადი. გამამეცალეთ. თქვენ ახლა ხმამაღლა ილაპარაკეთ და არც ერთმა არ გაბედოთ შემოსვლა. გაიგეთ? ო. დაიწყეთ ახლა. ო. მარო. იტანში ი პაპიშენის სახლი თან არის დაنگრეული. პაპა ჩემი სახლი ნაშუაშია, ჯო. ხმ. არა, ხმ. ნაშავი გიوار, მაგრამ რაღაცაი ნაღდა თემი ხოდი. რას მიხდე? რასა? და ვიყოქ. ვითო? მაგრათა. დილის გამომხნევებელი ვარჯიშები იწყება. რა ხდება? მარო, რა ხოშდება? ჩვენი ძალიან სავარჯიშოდ გვეძახის. მიხო და მარო. როგორც არიელ მეშო და უმგვანები ხარ, ბიჭო, ფიროზას გოგოსა. მკვდარ გოგია შენ ელაპარაკები და ჩემი სალათია უცნაური? გამაგიჭებს ეს ოჯახი რა. ეს ოჯახი გაგა გიშებს შენა? ო და აქ უნდა დამთავრდეს ქალების ბოგინი დღეს. შენი ნახორცი გამოიტანე, თორე კვირა ხორცი გემოდაავიჩყე. დაკო, ეხლა მე მომ. იდი, ო. არაფერსაც არ მოიტან. ზუბთა ჯეკპოტია შენ ცო. ჯერაც ერთი ძმაო, მაგაი დესპოტი ქვია. ეს როგორ უფასო, ჩემს სახში ხო არ უნდა აუშვა ხრები? ეე, გაჩვენდი, გაცო. სასარგებლოა.